წრინახევრიზდათა სიცოცხლის დღეები დათვლილია. მეოთხე სტადიის ავთვისებიანი სიმსივნე და მეტასტაზები ცოცხლად ჭამს ბავშვს. 15 დღის იყო, როდესაც გლაუკომას დიაგნოზი დაუსვეს საქართველოში. მოგვიანებით საზღვარგარეთ კვლევის შედეგად დადგინდა, რომ თურმე ბავშვს გლაუკომა კი არა, ავთვისებიანი სიმსივნის მეოთხე სტადია ჰქონდა თვალის კაკლის უკან. მეტასტაზები ტვინზე გადავიდა. ბავშვი მხოლოდ 40 დღის იყო, როდესაც პირველი ოპერაცია გაუკეთდა თავზე, თუმცა სიმსივნის ბოლომდე ამოკვეთა ვერ მოხერხდა. 8 თვის დათას ბაზაწინა ორგანიზმმა ქიმიოთერაპიას გაუძლო. მეორე ოპერაციის დროს კი ტვინი ამოასუფთავეს სიმსივნისგან და სწორედ მაშინ ჩამოკრა უბედურების ზარმა. ოპერაციიდან 6 საათის შემდეგ ბავშვს გული გაუჩერდა და მხოლოდ 1 მილიმეტრი აშორებდა სიკვდილთან. თუმცა უფალმა ნამდვილი სასწაული მოახდინა და გაჩერებული გული აუმუშავეს. სამწუხარო კი ისაა, რომ გულის გაჩერების პერიოდში ტვინს ჟანგბადი აღარ მიეწოდებოდა და შედეგად დათის ტვინი დაოზიანდა. 7 თვის განმავლობაში რეანიმაციულ განყოფილებაში იწვა. ახლა კი უგონო მდგომარეობაში სახლში ჰყავს საბრალო დედას. ვერაფერს ხედავს, არაფერზე რეაგირებს. მხოლოდ გაუსაცლის ტკივილს გრძნობს მისი ბაზაწინა სხეული, თავი, თვალები. დათას სასწრაფოდ ესაჭიროება თავის ტვინზე ახალი გამოკვლევა. საბრალო დედას კი შესაძლებლობა არ აქვს. გამოკვლევის გარეშე კი შესაბამისი მკურნალობა ვერ დაენიშნება ბავშვს. ალბათ ხვდებით, რომ ყოველი მომდევნო წუთი საბრალო ბიჭუნას სულ უფრო მეტად აახლოვებს სიკვდილთან. ვიჩქაროთ, სანამ ბავშვის გული ჯერ ისევ ფეთქავს, თორემ შესაძლოა ხვალ დილით უკვე გაციებული დაგვხდეს ამ ანგელოზის ბაზაწინა ნატანჯის სხეული. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.